რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. საიდან დავიწყო? კოლეჯიდან? ძალიან კონტაქტური ვიყავი, ყველასთვის სასურველი ადამიანი. ფილმ დისტრიქტი წარმოგიდგენთ ბიგ ბიჩის ნაწარმოებს. სკოლაში თავს ისე გრძნობდი, როგორც თაგვი, რომელიც გველებთან ერთად ჩასვეს ყუთში და იქ მოწყობას ცდილობს. ყველას უმეგობრდება. ყველაზე ბედნიერად თავს ბავშვობაში ვგრძნობდი. მეგონა რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა, სანამ დედაჩემი არ გარდაიცვალა. ბიგ ბიჩის ნაწარმოები. ამის მერე პესიმისტი გავხდი. არაფრის იმედი აღარ მაქვს. ასე მოხდი აქ. ასეთი პასუხი გაწყობთ? როგორც წესი, ადამიანები მხოლოდ იმას მიყვებიან, საიდან არიან და ადრესად მუშაობდნენ. ძალიან კარგი გამოდის, უკვე იმაზე უკეთესი ვარ. შეგიძლიათ თქვენი წინა გამოცდილებიდან მომიყვანოთ მაგალითი, როდესაც კლიენტის სურვილის შესასრულებლად ყველაფერს აკეთებდით. არა. გასაგებია. თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს სამსახური თქვენთვის შეუფერებელია? მაშინ რატომ მოხვედით? არა, მაპატიეთ. უბრალოდ ფული მჭირდება. მშობლების სახლში ვცხოვრობ. სტაჟირებისთვის მძიმე სამუშაოს ვასრულებ. მე უბრალოდ აქ ეგ არ გამოგვადგება, ვიცნობ თქვენი ტიპის ადამიანებს. ამ სამუშაოსთვის არ გამოდგებით. უსაფრთხოება გარანტირებული არ არის. გამარჯობა. არა, მე ბავშვური გარეგნობის არ მჭირდება, მე ქალი მჭირდება. ჩვენ ჟურნალში ფოტოშოპით შესწორებას არ ვაკეთებთ. ჩვენ ჟურნალისტები ვართ. არა, მანდ არა. სტაჟიორია. ხო. ზუსტად მაგაზე ვსაუბრობ. ჩვენ ქალებს პატივს ვცემთ. ეგ მანდ არ დადო. საწყობში წაიღე. ვიცი, მე სათითაო შეიტანე ტუალეტში. ვიცი, უბრალოდ ხურდის დაბრუნება მინდოდა. ახლა ესეც ჩემი საქმეა, სტაჟიორებს ყველაფერი სათითაოდ უნდა დავუღეჭო. ფუშენი. აბა? ავტორებო, იდეები. იდეების დროა. მაჩვენეთ რა გაქვთ. ვინმეს აქვს რაიმე იდეა? ან რამე ამბავი? საერთოდ აქ ხართ? გესმით ჩემი? რომელიმეს გესმით? ტოპათი ბაღი ძაღლებისთვის სიეტლში. არა. რა უნდა გააკეთონ ზაფხულში ზამთრის მოყვარულებმა? არ არის საინტერესო. ჯებ. კარგი, დროში მოგზაურობის განცხადება ხომ არ გვეცადა? აბა რა გაქვს? ხო, განცხადებების გაზეთიდან გამომიგზავნე სელფოსტაზე. ტიპი მაშინ წერს, რომ ეძებს მეწყვილეს დროში სამოგზაუროდ. შეგვიძლია რამე გამოძიებასავით ჩავატაროთ, მოვძებნოთ, გავარკვიოთ, მართლა აპირებს დროში მოგზაურობას თუ უბრალოდ ხუმრობს? არ არის ცუდი. განცხადებაში უწერია, ანგარიშწორება უკან დაბრუნების შემდეგ. წამოიღეთ თქვენი საკუთარი იარაღი, უსაფრთხოება არ არის გარანტირებული. თურმე ერთხელ უკვე გაუკეთებია ეს. ნახოთ მართლა ჯერა თუ არა ამის. შეიძლება სასაცილო გამოვიდეს. კარგი, შეუდექი მუშაობას. შეიძლება სტაჟიორები წავიყვანო. დამეხმარებიან გამოძიებაში. მე გავყვები. შავ სამუშაოს გააკეთებენ. მეც თუ შეიძლება, მეც. კარგი, ლესბოსელი და ინდიელი გამაყოლეთ, სტატია მზად იქნება. გამომგზავნის მისამართზე მივწერებთ, ხო და გვიკავშირდითო. ადგილობრივ გაზეთს მკაცრი პოლიტიკა აქვს. არ გვაძლევენ განცხადების ავტორებზე ინფორმაციას. ბრიჯიტი გავჟიმე. მაგარია. ხო, ხანდახან იცემ აღიზიანებს, რომ მინდა შეუვარდე და სექსის განმავლობაში ტექნიკას აკრიტიკებდა. ახსენებდა ვინ არის უფროსი. ასე იყო? შეიძლება. ცოტათი. წასვლის დროა. Ocean View-ში წავიდეთ. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ამ განცხადების ავტორი. ჩვენ? რას ნიშნავს ჩვენ? ჩვენ ნიშნავს ჩვენ სამს. შენ რა, აღარ გინდა წამოსვლა? ეგ საშინელი ადგილია. არ არის საშინელი, ჩემ ცხოვრებაში საუკეთესო ზაფხული Ocean View-ში გავატარე. არ წამოვალ. წამოხვალ. არა. შესაძლოა გეჩვენება რომ გთხოვ, მაგრამ ეს ბრძანებაა, გეუბნები როგორც შენი უფროსი. მამა რამდენიმე დღით მივდივარ. მეგობრებთან ერთად? არა, სამსახურის საქმეზე. ვფიქრობ მოგიხდება ადამიანებთან ურთიერთობა. გამოხვიდოდი ამ დეპრესიიდან. დეპრესია არ მაქვს.
და საერთოდ არ ვარ დეპრესიული. მეგობრებთან ერთად გაერთო მოდი. ნამდვილად კარგი აზრია. ასეთი რამ ჭირს? ძალიან სევდიანი ხარ. არ ვიცი როგორ აგიხსნა. თვითონ შენს თავზე სულ შავი ღრუბლებია. უკონტაქტო ხართან? ქალიშვილი. რა და ბიჭებთან ერთად არასდროს მინახი ხარ. არ მახსოვს ბოლოს როდის მოიყვანე ბიჭის სახლში. ეს საიდან უნდა იცოდე? იქნებ შემთხვევით ნაცნობთან მაქვს სექსი. იქნებ სტუდენტურ საერთო საცხოვრებელში მქონდა სექსი. შენ ხომ არ ყოფილ ხარ იქ? ვიცი არ ქონია. მე მის ვესაუბრე. რატომ ისაუბრე ჩემი კოლეჯის მეგობარს? ჩვენ მეგობრები ვართ Facebook-ში. ღმერთო, აქედან როგორ გამოვთრე? ცეცხლისენები რატომ გაქვს ნოუთბუქზე? იმიტომ რომ გეიმერების ნოუთბუქია, ძალიან ძლიერია. რომ შეგეძლოს, რომელ დროში დაბრუნდებოდი? დაფიქრდი. არ ვიცი. ამ დროშიც კარგად ვარ. მე წარსულში დაბრუნდებოდი. ყველაფერი რაც კარგი იყო, წარსულში დარჩა. აცტეკები ხალხი, რომლებიც თავს სხორპლად წირავდა სხვებისთვის. არ გინდა ნახო დრაკონების და ელფების ბრძოლა ჯადოსნურ ტყეში? კარგი რა. არა. ასეთი დრო არასდროს არ ყოფილა. კარგი. ხო. ჩასხედით, ჩამორჩენილებო. მაგარი რამე მოვიფიქრე. ორი ოთახისთვის გამოგვიყვეს ფული, ჩვენ კი ერთ ოთახს გავიყოფთ და ზედმეტი ფულით დაგვრჩება. რისთვის? ნარკოტიკებისთვის? ზუსტად. კარგი, დამშვიდდი. საჭმლისთვის ვიგულისხმე. ისე შენ რა? გამოცდებისთვის მომზადების დროს კოქსი არ მიგიღია? კოკაინს გულისხმობ? ხომ არ გაგიჟდი? რა სპეციალობაზე სწავლობ? ბიოლოგია და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები. და ჟურნალის რედაქციაში რატომ გადიხარ სტაჟირებას? მრავალფეროვნება მაგისტრატურაში მისაღებად გამომადგება. ვინმე უნდა ვიპოვოთ, რომ ლოგინში ჩაგიწვინოთ, სანამ შვებულებაში ვართ. შვებულებაში? კარგი, ხო, მივლინებაში. რა განსხვავებაა? აქ მაგრაცივა. მაგრად უბერავს, არა? სკოლაში დაბრუნებას მახსენებს. ხო, ახლა ერთი უსასრულო სასწავლო წელი გვაქვს. აქ მარტო ეს ტიპია გამონაკლისი. არნო, რამდენი დაგჭა? სწავლის დასრულებამდე. სადოქტოროსაც თუ ვიგულისხმებთ? თუ მარტო მაგისტრატურას? აი კიდე. ლოგინები როგორ გამინაწილოთ? მე ერთ ლოგინში, სტაჟიორები მეორეში. თანახმა ვარ. არა. შვენიერია. ანუ მე და დერიესი. კარგი არნო, იმედი არ ბილიკანი გაქვს. ძილში ჩაყოდება მიყვარს. ხვალ პირველ რიგში ფოსტაში უნდა წავიდეთ. იმედი ვიქონიოთ, ჩვენი ობიექტი ყოველდღე ამოწმებს თავის საფოსტო ხუთს. ასეთი რა მოხდა? ვეძებ თან ამ გზავს, დროშის ამოგზაუროთ. ეს არ არის ხუმრობა. საფოსტო ხუთი 91, Ocean View, ვაშინგტონი. თან წამოიღეთ იარაღი. უსაფრთხოება არ არის გარანტირებული. აი ისიც. არა, ეგ არ იქნება. დროში მოგზაურობისთვის ზედმეტად მოხუცია. იქნებ შენიღმულია. თეთრი წვერი სათვალე ჩიბუხი. ეგ არ ყოფილა. ამ ქალზე რა სიტყვი? მაგას მოგზაურობა კი არა, თავისი პარიკმახერის მოკლა უნდა.
ის არის. ის. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ, 91.5 გახსნა, დაჯექი მანქანაში. დაიცადე, რას აკეთებ? უნდა დავედევნოთ. ჯებს რა ვუყოთ, უნდა დაურეკოთ. ლაზერული ტექნოლოგიები. ეს საოცარია, თეორიას მოგიყვები ყუთში ჩასმულ კატაზე, ეს უბრალოდ ჭკუიდან შექსლის. ასე მგონია სინამდვილეში მარტო მე ჩავწვდი ამ თეორიის არსს. ერთხელ გამოჩენილ ფიზიკოს ვესაუბრებოდი ინტერნეტში, ვკითხე, კვანტური მექანიკის კანონები ალტერნატიულ რეალობაზე გავლენას თუ ახდენს მეთქი. მან კი უბრალოდ დამცინა. ხალხი ძალიან შეზღუდულად უყურებს დროს, გონიათ რომ ის მოვლენების უცვლელი ხაზია. ის კი ასეთი არ არის, შენონ. ის ძაბრისებურად ფართოვდება სხვადასხვა მიმართულებით. გამიგე? აი ასე. წავალ საპირფარეშოებში შევამოწმებ. კარგი, მიდი მიხედე. მინდა თქვენს თანამშრომელს დაუწერო შეფასება. კენეც, გვარს ვერ მეტყვით? უკაცრავად ხალბატონო, ის ცოტა. არა, თქვენ ვერ გამიგეთ. კარგი შეფასება მინდა დავუწერო. კარგი? კენეთ გალუეი. გალუეი. გმადლობ. წაუგითხავ შეტყობინებებს დააჭირე. ლიზი დაეთანხმა მეგობრობის თხოვნას. ფოტოები არ უდევს. თავარია რომ ისევ აქ ცხოვრობს ამ ქალაქში. ლის მაკჰოლისი ვინ არის? მაგოგოს და რომანი მქონდა, როცა ოჯახთან ერთად ვიზონებდი აქ. ლამაზი ქერაგოგო იყო. პირველად მაგან გამიგეთა მინეტი. გულახდილად გეტყვი. დღემდე მასზე ვფიქრობ. აი ისიც. აქამდე რას აკეთებდი? გავარკვია ვინ არის. კარგია. თქვენ რა ნახეთ? ჩემი მეგობრობის მოთხოვნას დათანხმდა, მაგრამ ფოტოები არ უდევს. რა? ის აქ თავისი ძველი შეყვარებულის სანახავად ჩამოვიდა. არ ხუმრობთ? მთელი დღე ამით იყავით დაკავებული. არა, სხვა საქმეებსაც ვაკეთებდი, მაგრამ იქნებ ამან შეგასწრებინოს აზრი. ამ ფოტოზე 18 წლისაა. ასეთი მყავს შიშველი ნანახი. მერე ის რომ კიდევ მინდა შიშველი ვნახო. მე გავაფრენ ვიღაცამ ასე რომ მომაკითხოს 20 წლის შემდეგ. მეც გავაფრენ ვიღაცამ რომ მოგაკითხოს. რატომ? შენ ვინ მოგაკითხავს? ხვალ მივადგები ჩვენს კაცს. ლეგენდას შევთხსავ. მეტყვი თითქოს მის განცხადებას გამოვეხმაურე და ამიტომ მოვედი. სენსაციას გამოვაცხობ მაქსურელისგან. მე ლორის 991 ადგილზე ვართ. ეს რა საღორეში მოვედით? კარგი, წავედი. არნო, როგორ გამოვიყურები? კარგად. შეიძლება წამოყვე. არა, შენ გუშინ კარგად გაისარჯე. თვითონ მივხედავ. წარმატებები მისურვე. აბა, გართობა და კლუბებში სიარული გიყვარს? არც ისე. ის მოდგენილი შარლები ხომ იცი ახლა რომ აცვიეთ გოგოებს? ასეთები გწმია? არა. გონია რომ მოგიხდება. არის ვინმე? კენეთ? კენეთ?
კენეთ კელოვეი. თქვენ ხართ? მე ჯეფი მქვია. თქვენი განცხადება ვნახე. მინდა თქვენი მეწყვილე გავხდე. რა მიზია გაქვთ? რას გულისხმობთ? რა მიზეზით გინდა წარსულში დაბრუნება? ვის არ მოუნდება წარსულში დაბრუნება? საოცარი შესაძლებლობაა დროში მოგზაურობ, გლადიატორებს ნახავ, დინოზავრებს, ისტორიულ ქალებს გაჟიმავ. მაგრად გავერთობი. ყველას ენდომება დროში მოგზაურობა. შენ თუ მოგზაურობ, სხვას რატომ არ მოუნდება? დამგზავრი ხომ გჭირდება? ოდესმე შიშისთვის თვალებში ჩაგიხედავს? უცნაური შეკითხვაა. ოდესმე საფრთხისთვის თვალი გაგისწორებია და გითქვამს, მე შევძლებ. რა თქმა უნდა. აქედან დაახვიე. მოდი თავიდან დავიწყოთ. ჩვენ გავუგებთ ერთმანეთს. წამოდი წარსულში გავემგზავროთ. მეგობარო, შენი სახე. შენ ისეთი ღიმილი გაქვს. არც კი იცი რა არის ტკივილი. მე არ ვიცი. შენ არასდროს არაფერი გინანია. საკმარისია, არაფერი გესმის. კარგი, სასიამოვნო იყო შენი გასწრობა. ასეც ვიფიქრე. რა გითხრა? ყველაფერს სერიოზულად უძღვება, არ ხუმრობს. გიშს არ გავს, მაგრამ რაღაც ვერ აქვს წესრიგში. ფაქტია რომ არ მომეწონე. ყველაფერი დამთავრდა? არა, ეს მხოლოდ დასაწყისია. რატომ გონია რომ მე ჩვენსავით არ გამომაგდებს? იმიტომ რომ შენ უნდა მიხვიდე და მოხიბლო. მიჩვეულია რომ ჩემნაირი ტიპები მიდიან და დასცინიან. თან იმ ტიპებიდან არც ერთი არ იქნებოდა შენნაირი ლამაზი გოგო. დამშვიდი არნო რა? ისე მართალი ხარ. რაღაც არის მაგ ბიჭში. ისე მოიქეცი თითქოს დამფრთხალ ცხოველზე ნადირობ. შემოიტყუე. თავი მოაჩვენე თითქოს მორცხვი გოგო ხარ. გოგოებმა კარგად იცით ასეთი ხრიკები. შენ ჩემი ვაგინის სატყუარად გამოყენება გინდა? იქნებ ის მანიაკი, იქნებ ნაწილებად დამჩეხოს და შემჭამოს. ასე უკეთესი სტატია გამოგვივა. იარაღს ყიდით? როგორი იარაღი გაინტერესებს? არ ვიცი. რამე სექსუალური იაფი და მოკლა რომ შეეძლოს. ვილკინსში წადით, იქ არის იარაღის მაღაზია. ჩვენ არ ყიდით. ვაშინგტონის შტატში აკრძალულია იარაღით ვაჭრობა, სურსათის მაღაზიებში. ისეთი იარაღზე რა სიტყვით რკინის ბირცვ ჯაჭვი რომ აქვს გამოყმული. ხო ხვდებით? აი რომ იქნებენ. ასეთი გექნებათ? არ გაქვთ? ასეთი იარაღი რაში გამოგადგებათ? სანადიროდ? თქვენი განცხადება რომ უფრო გასაგებად იყოს დაწერილი, მაშინ უფრო ზუსტად მეცოდინება რაში გამომადგება. ჩემი განცხადება? დიახ. საკმაოდ ზედაპირულია. ზედაპირული? სწორად გაიგეთ. იმედი მაქვს დროის მანქანაზეც ასე ზედაპირულად არ გიმუშავიათ. ჩემი მანქანა იდეალურად მუშაობს, გასაგებია? ითვალთვალებენ. მე რა ვიცი რომ შენც მათთვის არ მუშაობ. არასდროს არავისთვის არ მიმუშავია. ოდესმე სიკვდილისთვის თვალებში ჩაგიხედავს? რასაკვირველია. ასე რომ არ იყოს, აქ არც ვიქნებოდი. ეს ცუდი ადგილია სასაუბროთ. აქ დავამთავრებ და 15 წუთში შევხვდეთ. 8 წუთში შევხვდეთ. თავები დახარეთ. რა ხდება? თავები დახარეთ, არ უნდა დაგინახოთ. მოდის? ხო, რას აპირებს?
არ ვიცი. მაგრა თუ ბერავს გონია რომ უთვალთვალებენ. ახლა საიდუმლო ადგილას მიყვავარ შესახვედრად. სადმე სექს ბუნკერში თუ მიყავხარ, მაგრად გამოშტერდება მე და არნოს რომ დაგვინახავს. რა ხდება? თავი არასწიო. ფუშენი, აქ მოდის. მე არ უნდა დამინახოს. რა გავაკეთოთ? მე რა ვიცი, რამე მოიფიქრე. აგვეკიდნენ. მანქანაში ჩაჯიგი, გაიქეცი. ეს რას აკეთებს? დადი, გაიქეცი. იარაღი აქვს. მანქანიდან გადადით. სად ვართ? მე რა ვიცი, შეხვედრს მერე გამოგივლით. გადადით. ცუდი აზრია. ამის დედაც. თქვენ რა რასისტები ხართ? რთული საკითხია. ალო? აქ ყოფნა ძალიან სახიფათოა ახლა. არ შემიძლია დიდხანს საუბარი. ინტუიციამ კარნახობს რომ იმათიანი არ უნდა იყო. მაგრამ მაინც უნდა შეგამოწმო. უნდა დაორწმუნდე რომ სანდო ხარ. კარგი. კავშირის დასასრული, გამემშვიდობის. გამარჯობა, ლიზი აქ არის? არა, შეუძლებელია. აფერი სერიოზულად აქვთ? ის უბრალოდ ბრწყინავს. ჟურნალებშიც ასე წერენ. არ ვიცი. ისეთი დიდი გამხდარა, თითქოს თითქოს შენი ასაკის არ არის? რასაც იზღრობა? არა, თითქოს განვლილმა წლებმა მას ეცუდად იმოქმედა. თითქოს ყველაფერმა დაღი დაასვა სახეზე. აბა? არ დაურეკავს? არა. იქნებ ჩვენს გადაგვემოწმებინა. უნდა დავრწმუნდეთ რომ ფსიქოპატი არ არის. საკმაოდ უნებელი მომეჩვენა. არ ნერვიულო დერიეს. დაგირეკავს. მე მგონი თქვენი უცნაური ხასიათები ერთმანეთს ემთხვევა და ადვილად შეაბამ. გამარჯობა. მადლობ. ოდის გიხდი ესეთ ხმაურში შეხვედრის გამო, მაგრამ სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. დარწმუნებული ვარ, რომ მე მისმენენ და მითვალთვალებენ. და ვინ არიან? დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ დიდი ალბათობით მთავრობის აგენტები. მაგრამ მაგასიულად ვაჯობებ. ჩემს გამოგონებას საშუალო სტატისტიკური ადამიანი ვერაფერს გაუგებს. დროში მოგზაურობა როგორ ხდება? როგორ? ნუ ჩქარობ, კარგი? შენზე როგორც მეწყვილეზე ჯერ არ ჩამოყალიბებულ ვარ. სანამ რამე ინფორმაციას გაგანდობ, უნდა დავწუნდე, რომ შენინდობა შეიძლება. იცი არ მინდა დრო უაზროდ გავფლანგო და გამასულელო. მხოლოდ სულელებს ასრულებენ. ახსოვს ეს სუნი. გაგრეჯილი ბალახის სუნია. იმ დროს მეც ვთამაშობდი. ფიქრობ, ლის კიდევ ერთი შანსი უნდა მისცე. ასე ფიქრობ? მთელი ეს დრო მასე ფიქრში გაქვს გატარებული. ახლა აქ ხარ და ცუდი იქნება თუ საქმეს ბოლომდე არ მიიყვან. ამას მეუბნება 22 წლის ვაჟიშვილი, სულელური სათვალეებით. მე ხომ არ მიგითითებ ამაზე. არნო, თვალები კარგად გაახილე. გარშემო იმდენი მაგარი ხალია, გაგიჟება შეიძლება. მიდი იმოქმედე, არნო. არნო, დამშვიდი და დაიწყე თამაში. ის ხომ სკოლის მოსწავლეა. ვიცი, ის უფროს კლასელია, შენ კი სტუდენტი ხარ. შენი აზრით, ვისთან მოუნდება შიმაობა? შენთან? მუზრდელობთ. რა? რომელი წელი აერჩიე სამოგზაუროდ? 2001. წინააღმდეგი ხომ არ ხარ? ჩვენი არიან. ჩვენი განრიგი უნდა ვიცოდე. მალე დავიწყებთ.
ჯერ კიდევ მაკლია მოგზაურობისთვის აუცილებელი მასალები. მომავალ კვირას ვაპირებ მათ შეგროვებას. რატომ 2001? იქ რისთვის ბრუნდები? როგორც უკვე გითხარი, ყველაფერს ახლა ვერ გაგიმხევ. მიდი ბიჭო, მოჩეხე. აი ის ორნი. თქვენ ორნი წამოდით. არცად არ წამოვალთ. რა დავაშავეთ? ლუცვალ ტრიბუნაზე. სასკოლო მატჩის დროს. მე რა? ჩვენ ხომ ამერიკელები ვართ. ჩვენ ტრადიციულად ლუცვალთ ფეხბურთის დროს. ნუ მეუხეშები თუ შეიძლება. იმას ვიცნობ. ჩემთან იყო სახლში მოსული. ფიქრობ, ვისმენენ. სადმე სხვაგან ხომ არ წავიდეთ? მოვშორდეთ ახაურობას. არ ჩამომრჩე. კარგად ხარ? ხო. ამ ტიპს თავადაც მივხედავდი, მაგრამ ზედმეტი ყურადღების მიქცევას უნდა მოვერიდოთ. თავს კარგად ართმევ. ფიქრობ უკვე მზად ხარ შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად. დღეისთვის საკმარისია. კარგი, გეყოფა, ჩვენი წავალთ. იცოდე ჩვენი ძმებით წამედით. სერიოზულად? სულალური ადგილია, წავიდეთ აქედან. არა უშავს. ძალი ხელით წადე. კარგი ვწდი. ცოტა მოდუნდი. მზად ხარ? ხო. კარგია, მოხდა. მე მოვარტყი. ხოჩახ. მგონი მალე შენს გაჯობებ. მოდი მოვლენებს ნუ გავუსწრებთ. ადგილიდან სროლა ერთია, მაგრამ მოძრაობაში სულ სხვაა. ცეცხლი, ჯვარედინი ცეცხლი. ასე. ფეხები როგორ გაქვს? ხომ არ დაიღალე? ყველაფერი რიგზია. მართლა კარგი მსროლელი ხარ. ზეწოლის მიუხედავად, მაღალი დონე აჩვენე. ფიქრობ, კარგად შევეგუებით ერთმანეთს. მომწონს შენი შემართება. საქმეს სერიოზულად უდგები. კრიტიკულ სიტუაციაში არასერიოზული ვერც იქნები. ზუსტად. მეც მომწონს შენი მონდომება. მართლა? ხო, მაგარი ილეთები იცი. აქამდე ჩემი ილეთები არავის უნახავს. მომზადების ამ ეტაპამდე არც ერთ კანდიდატს არ მიუღწევია. მართლა? ამიერიდან ყველაფერი ერთმანეთისგან უნდა ვისწავლოთ. ძალიან კარგი. ჩვენ შენი აქ ყოფნის მიზეზი გვაქვს განსახილველი. ეს საიდუმლო ინფორმაცია. პატივს ვცემ შენს უფლებებს, მაგრამ როგორც მიზიის ხელმძღვანელს, პასუხისმგებლობა მაგისრია. გეტყოდი, მაგრამ ეს პირადულია. დერიეს. წეგან ვიფიქრე, რომ პროგრესი გვაქვს, მაგრამ ახლა ისევ ეჭვმეპარება. ნედა ჩემი სიცოცხლე მინდა გადავარჩინო, როცა 14 წლის ვიყავი. როგორ დაიღუპა? მოკლეს. ვიღაცამ შემთხვევით მოკლა. მაღაზიასთან. უბედური შემთხვევა? ხო. სიმართლე გითხრა, ყველაფერი არ არის. სახლში ბრუნდებოდა. გვიანი იყო, დამირეკა და მითხრა, რომ სახლში ბრუნდებოდა. მე ვთხოვე მაღაზიაში გაევლო და შოკოლადიანი რძე წამოიღო. რადგან ძალიან მიყვარს შოკოლადიანი რძე. ხუთი წუთის მერე ისევ დამირეკა და მითხრა, რომ უკვე იყიდა და გზაშია. ძალიან ბედნიერი ხმა ჰქონდა. სახლში დაბრუნება უხაროდა.
მე ცოტა უხეშად ვუპასუხე. I wasn't even nice. ეს ჩვენი უკანასკნელი საუბარი იყო. That was the last time I talked to her. შენი ბრალი არ არის. Yeah, that's what. ხო, ყველა მაგას მეუბნება. ყველაფერი რიგზეა. ვფიქრობ, რომ მზად ხარ. უკვე გენდობი. კარგია. ასეც უნდა იყოს. ჯეფ, გამარჯობა ლის. მიხარია შენი ნახვა. კარგად გამოიყურები. შენც? ესე იგი აქ ცხოვრობ? ხო, ეს ჩემი სახლია. გუშინდელის ლის ბოდიში მინდა მოგიხადო. შენს ნახვას ვაპირებდი, მაგრამ გადაუდებელი საქმე გამომიჩნდა. ცოტა მეწყინა რომ არ ვნახე, გელოდებოდი. მეგონა რომ აღარასდროს შეგხვდებოდი. მეც ასე მეგონა. უკაცრავად. არ შემოხვალ? სიამოვნებით. თმა წითლად შეიღებე? ხო, შეცვლილი ხარ. ხო. თმა შევიღებე. ეს ერთადერთია, რაც შევიცვალე ამ ხნის განმავლობაში. დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა. შენზე რას მეტყვი? მე ყოველ მხრივ შევიცვალე. მომიყევი. ახლა კადილაკი მყავს. სამსახურშიც ყველაფერი შესანიშნავად მაქვს. ვინაც კარგი მაქვს. როგორ ცხოვრობ? ხომ მოგიღები? შენი სტატიები წავიკითხე. არა, ძალიან საინტერესოა. არც ისე. ყოველთვის მჯეროდა რომ წარმატებას მიაღწევდი. შენ რომ იცოდე რის ფასად დამიჯდა, ასე აღარ იტყოდი. ნუ თავდაბლობ. ასეა. კისერზე რა გჭირს? კუნთი დამეჭიმა. სტაჟიორ ბიჭთან ერთად მიწევს ლოგინის გაყოფა. არ მინდა უკანალზე ვედებოდე და ამიტომ უხერხულ პოზაში მძინავს. მაჩვენე? არ არის საჭირო. თბილი საფენი უნდა დაიდო. მართლა? სულ დამავიწყდა და ახლა ღვეზელს ვაცხობ. ცხობა ისწავლე? ვისწავლე? ახლა ატმის ვაშლის მარწყვისა და ბოსტნეულის ღვეზელები გამოვაცხე. გასინჯავ? სიამოვნებით. ლის, არაჩვეულებრივი ხარ. ღვეზელს აცხობ. მასაჟის გაკეთება იცი და გაუთხოვარი ხარ. არ მესმის. ვიყავი გათხოველი. ფეხბურთელი იყო, მე კი მისი ახალგაზრდა ცოლი, ორცხობილებს ვუცხობდი, თელმის გუნდს. შენ რა, ორცხობილებს ასაცხობ? შემდეგ კემერონი უკეთეს გუნდში გადაიყვანეს, მაიამიში. იქ ბევრი ფული იშოვა და საყვარლები გაეჩინა. გასიზა. გულახდილად გეტყვი, კემერონი ნამდვილი იდიოტია. ახალგაზრდები ვიყავით. იქნებ თავისუფალი დრო გამოგიჩნდეს, ოჯახურ ვახშამს მოგიმზადებ. აბა რა სიტყვი? ოჯახურ ვახშამზე უარს არ ვიტყვი. ჩაწერის ღილაკს უნდა დავაჭირო. კენეთ? თან ამგზავრს, რატომ ეძებ? ასე მგონია რომ სამყარო სავსეა ნაძირლებით. მაგრამ უამრავი წესიერი ადამიანი არსებობს. ამიტომ გამოვაქვეყნე განცხადება. თუ ამ ჩანაწერს უყურებთ, რაღაც სასწაული უკვე მოხდა. საბრძოლო ხელოვნება მხოლოდ თავდაცვისთვის მჭირდება. კარგი იქნებოდა ამ ცხოვრებაში ყველა კეთილგანწყობილი და უბოროტო იყოს, მაგრამ რეალობა ასეთი არ არის. ამიტომ მე ყველაფრისთვის ვემზადები. ვიცი იარაღის გამოყენება. ხელჩართული ბრძოლებისთვისაც მომზადებული ვარ. საჭიროების შემთხვევაში დაბრკოლებებს თავისუფლად გადავლახავ. ზონა თავისუფალია, მისია შესრულებულია. ოჩახ კარგად გამოგივიდა. დავალება შესრულებულია, შეიძლება მისიას თანხმდებდეს სირთულეები და უსიამოვნება. ეს მისია სიყვარულივითაა. უკვე ზედმეტი წავა უროში. იქნებ თემა შევცვალოთ. აღჭურვილობის დათვალიერება არ გინდა?
მნიშვნელოვანია. იმის ცოდნა, რომელსაც მომავალში მივიღებთ, ბოროტად არ გამოვიყენოთ. რაც არ უნდა მიმზიდველად მოგვეჩვენოს, სიმდიდრე და ძალაუფლება, ვთქვათ, პირველი იქნები, ვინც კოდებს გამოიცნობს კონტრასტვის. ზემოთ, ქვემოთ, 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 მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა, სტარტი. ან ხალხი გავაფრთხილოთ, არ გახსნათ ვარსკვლავები ომების ფიგურები. გაუხსნელი ყუთი 100-ჯერ მეტი ეღირება მომავალში. კაცობრიობის მომავალს თუ უკეთესობისკენ შევცვლით, რა მოხდება? არავითარ შემთხვევაში, ყველაფერი გეგმის მიხედვით უნდა განხორციელდეს. და როდის აპირებთ ჩემთვის ამ გეგმის გაცნობას? მალე, ძალიან მალე. მეც ვერ ვითმენ. მადა და მეკარგა. რატომ? იმ ბიჭს ხომ ხედავ? მუტანტს გავს. ყურზე რა დაგემართა? ყველაფერი რიგზეა. დარწმუნებული ხარ? თითქოს მოგძვრა. არაფერი. ამის დედაც. მაპატიე. ბოდიში, მართლაც მომძრა. კენეთ, მისია გაუქმებულია, მაპატიე, ყველაფერი დაივიწყე. შენ არ გამოდგები. რა დაგემართა? გთხოვ, მიპასუხა. ის ხელოვნურია. რა? ხური ხელოვნურია. ბავშვობაში სულ დამცინოდნენ. ჩემი ზომის პროტეზს ჩემი მშობლები ვერ ეყიდულობდნენ. სიძვირის გამო. სანამ არ გავიზარდე, პროტეზი არ მქონია. არც ისე ცუდი დასანახია. საშინელი დასანახია. ბავშვობაში მეც დამცინოდნენ. მატყუებ. ხელებს ვიპარსავ და ტუჩზე მუდამ ეპილაციას ვიკეთებ. ძალიან დამამშვიდე. სერიოზულად 14 წლამდე ულვაშები მქონდა. კარგი, მოდი ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. ოღონდ პირობა მომეცი, რომ ჩემს ყურზე აღარასდროს ვისაუბრებთ, სანამ ცოცხლები ვართ. პირობას გაძლევ. არასდროს. კარგი. But can I say something? მგონი ასე უფრო გიხდება. I think it's kind of cool. კარგი, ჩაჯიქი. კარგი? რა უპასუხე? 2001-ში დაბრუნების მიზეზზე რა გკითხა? უბრალოდ რაღაცები მოვიგონე. მაინც რა? რომ მინდა წარსულში დავბრუნდე და ჩემი მშობლების ქორწინება გადავარჩინო. არნო, მიდი დაარტყი. რა გჭირს? რაც არ უნდა მჭირდეს, თავს ფანტასტიკურად ვგრძნობ. შენ რა იმ გოგოსთან გქონდა სექსი, ვისი გულისთვისაც აქ ჩამოხვედი? მსგავსი არაფერი, ჩვენ უბრალოდ კარგად ვისაუბრეთ. იცი, არც ისე მწუქანია. ქალის სილამაზე მის თვალებშია. ეს ასაკზე არ არის დამოკიდებული. კარგი, მოდი სტადიაზე მუშაობა გავაგრძელოთ, გავარკვიოთ რა სჭირს. იქნებ ძალიან დაბალი IQ აქვს ან ფსიქიკური პრობლემები, გამგზავნება გადაწყვიტა. მაშინ აინშტაინზე და დევიდ ბოუიზე რა სიტყვი? ექსლ სხვა რამეა. ადამიანს თუ რამე ახლისა და შეუცნობელის გაკეთება უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ შეშლილია. შენი აზრით ეს ნორმალურია? შენი აზრით ნორმალურია, როცა შენს გასაკეთებელ სტაჟიორებს აკეთებინებ. გეყოფა. ასე იწერება შენი სტატიები. ის არის. უნდა წავიდე. ადგილზე ვართ. ამ შენობაში ის აპარატურაა, რომელიც დროის მანქანაზე მუშაობის დასასრულებლად დამჭირდება. გარშემოუვლი კამერების გვერდისავლით. შევალ და რაც საჭიროა, ყველაფერს გამოვიტან. სადგომზე შევხვდეთ. გასაგებია? გასაგებია, სადგომზე დაგვხვდები. დიდი ხანია ამ ადგილს ვთვალთვალებ. ძალიან სუსტი დაცვა აქვთ. ყველაფერი კარგად იქნება. კარგი. ჯანდება. აქ რას ვაკეთებ? ამას რატომ ვაკეთებ? აქ რას ვაკეთებ? ამას რისთვის ვაკეთებ, ღმერთო? გასაღები მომეცი.
მოემზადოთ. რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. მიდი, გაიღე. უკაცრავად, ეს რა არის? ლაზერები. ეს რა? ნამდვილი ლაზერებია? მისია საფრთხეშია. რას აკეთებთ? ჩქარა უნდა დავახვიოთ აქედან. ნუ ჩერდები. უკაცრავად. მანქანას რას უპირებ? სადმე მივაგდებ. ისედაც მოპარულია. ვინმეს რამე ხომ არ დაუშავე? არა, ეს უბრალოდ სათამაშოა. სხერბილი არ ყოფილა. შენ ხომ კარგად ხარ? ხო, გამომართვი. ეს დაგამშვიდებს. შენ კანკალებ. ადრენალინის ბრალია. ნორმალურია. შენ ზად ხარ? ხო, მაშინ წავიდეთ, იჩქარე. წამოდი. შემოვლით იგზით წავალთ, რომ არავინ დაგვინახოს. ღმერთო. კარგი. ქუშენი, სადმე თავის შეფარება მოგვიწევს. რატომ? ისინი მთავრობაზე მუშაობენ. შეიძლება ჩაგვიშვან. უნდა დავივალოთ. ენეთ ყველაფერი რიგზია? არა, ჩვენ დაგვჭირდება მოწმეები, რომლებიც ჩემს მანქანას იმ მინივენთან დააკავშირებენ. ჩემზე ისედაც ნადირობენ. ახლა ყველაფერს მიხვდებიან. არა პროფესიონალურად მოვიქეცი. არა უშავს. უბრალოდ ყველაფრის მიზეზი ერთი გოგოა. მის გამო მინდა წარსულში დაბრუნება. ვინ არის? ჩემი პირველი შეყვარებული. ჩვენ ერთ დღეს დავიბადეთ. ის აპრილში, მე კი ოქტომბერში. ერთ რესტორანში ვმუშაობდით. მას მოვწონდი. გემრიელ კერძებს მიმზადებდა. სამსახურის შემდეგ კი, როდესაც მისი მეგობრები მიდიოდნენ, ის ჩემთან რჩებოდა და ესაუბრებოდა. ძალიან საყვარელი იყო. ძალიან. რა დაემართა? გარდაიცვალა. ვიღაც ნაბიჯვარი როკერი დათვრა და მანქანით მის სახლს დაეჯახა. იქ უნდა ყოფილიყავი. მეუბნებიან, რომ სხვა შესაფერის გოგოსაც შევხვდები. მაგრამ საქმე მარტო გოგოში არ არის. არამედ დროსა და ადგილში. ხომ გესმის? საყვარელი სიმღერა გააქვს? მეტყვი რომელი? სულელური სიმღერაა. მაინც რომელი? ცისარტყელის ზემოდან. ძალიან კარგი სიმღერაა.
ზუსტად გემახსოვრება ის დრო, ის ადგილი და ის სიმღერა. გახსოვს ის შეგრძნება, რასაც განიცდიდი. როდესაც ასეთ სიმღერას უსმენ, აცნობიერებ, რომ იმ მომენტს ვეღარ დააბრუნებ და ციცარილეს ხსნობ. მინდა ის დავიბრუნო. ნამდვილი მიზეზი ქონია. სერიოზული მიზეზი. მადლობა. არაფრის. ლაზერები? რა სახის ლაზერები? არ ვიცი, მოიერიშე კი არ ვარ, ვარსკვლავური ომებიდან. მაგარი კაცია, დარწმუნებულია, რომ დროის მანქანა აწყო. არნო, წარმატების შანსი აქვს? საიდან უნდა ვიცოდე? საიდან ეცოდინება, ისიც არ არის მოიერიშე. ცნობისათვის მოიერიშეები ვერ ერკვევიან ლაზერებსა და დროში მოგზაურობის ტექნოლოგიებში. ისინი უბრალოდ ჯარისკაცები არიან. ეგ მანქანა უნდა ვნახო. გესმით, რომ ეს კერძო საკუთრებაა. დაიგიდე. აქედან თითქმის არაფერი ჩანს. რაღაცის ძრავსა აგავს. ნეტავ რას აწყობს? ესენი ვინ არიან? ღმერთო ჩემო, ესენი მგონი მართლა უთვალთვალებენ. ჩვენს დავედევნოთ. ახლოს არ მიხვიდე, დაგვინახავს. ნუ მიყვები, დაგვინახავენ. მაგარი რბოლაა. 20 კილომეტრი/საათში სიჩქარით მივხრით. გონი დაგვინახა. გონი ჩვენზე იციან. რა უნდა იცოდნენ? ფუშენი. არ დაგვინახოს, დაიხარეთ. თავები არ ასიოთ. გარკვევი დაინახე, ვინ არიან? სამთავრობო აგენტებს გვანან. ესე იგი მართლა უთვალთვალებდნენ. რა გამოდის? გიჟი არ არის? კენეთ, ყველაფერი რიგზია? ახლა არ შემიძლია საუბარი ფრთხილად იყავი. კარგი. ყურადღება არ მიიქციო. არ უნდა შეგნიშნონ. დერიეს. გონი გამგზავრების დრო დადგა. ეს რაღაც სიგიჟეა. ის ტიპები ვინ არიან? წარმოდგენა არ მაქვს. შეიძლება სულაც არ არის შეშლილი და რაღაც გამოგონება მართლა აქვს. რა? ასე რატომ იყურებ? რა ხდება? ისე უბრალოდ. შენ რა შეგიყვარდა? რა? არა? ის ხალხი ხომ ნახე? როგორც ჟურნალისტმა, კითხვა უნდა დაგისვა. გისმენ? რას აკეთებთ თავისუფალ დროს ორი შეშლილი? მე ინფორმაციას ვაგროვებდი, შენ რას აკეთებდი? მე ძველი მეგობარი მოვინახულე. სანაპიროზე წამიყვანი, იქ მელოდება. ყველაფერი ნათელია. მათ ეშინიათ, რადგან მე ასეთ ძლიერი არ ახსოვებ. ჯერ კიდევ გასარკვევია, რომელ ორგანიზაციაში მუშაობენ. რაც შეიძლება სწრაფად უნდა განვახორციელოთ ჩვენი გეგმა. ყველგან თავიანთი ხალხი ეყოლებათ, მაგრამ შენ არ ინერვიულო. შენზე ინფორმაცია არ ექნებათ. გასაგებია. მოიცადე. ახლა წადი. შენენ? კენეთმა მთხოვა თქვენთვის ეს გადმომეცა. კენეთმა ეს ჩემთან გამოგატანათ? ჩემი მეუღლე.
გადაეცით, რომ იმედი მაქვს, სადაც უნდა და იქ მოხვდება და ყველაფერი გამოუვა. გადავცემ. ყველაფერი მოგვარე? ხო, რა? Nothing. არაფერი. ბრიჯი ძალიან მაგარი სტატია გამოგვივა. კიდევ რამდენიმე დღე მოგვეცი. ახლა ინტერვიუს ვიწერ. ელფოსტით გამოგიგზავნი და ყველაფერს აგიხსნი. კარგი, ახლა უნდა წავიდე. კარგი, მივდივარ. საკმაოდ საშიში საქმე ყოფილა. ის იმ ბიჭთან ერთად ადის. ყველაფერი რიგზეა. ღვეზელი არ დაგჭა, ძალიან გემრიელი იყო. შენზე ვფიქრობდი და ჩვენ ძველ რომანზე. The time we spent together. ხო, მაშინ მაგარი კუნთები მქონდა. კარგ ფორმაში ვიყავი. არც ისე მაგარ ფორმაში. როგორ არა? ახლაც არ ვარ ნაკლები. ძალიან ლამაზი ხარ. კრიპტოგრაფიაში ერგვევი? რა თქმა უნდა. შიფრად send good nights ვიყენებ. ასე შეტყობინებას ვერ გაშიფრავენ. ანუ 4431 და შემდეგ იგივე. ოღონდ შებრუნებულად. გასაგებია. ისწავლე და ივარჯიშე. ახლა ისეთ რამეს გაჩვენებ, რაც საიდუმლოდ უნდა დარჩეს. პირობას მაძლევ? ხო, თუ წარსულში აღმოჩნდებით და რამე ცუდი მოხდება. ვთქვათ, ვინმე დაშავდა, ან მე დამიჭირეს, ან ყუთში შეტყობინებას დატოვებ. მეც იგივეს ვიზამ. თუ რამე გეგმის მიხედვით არ წავა, ჩვენ დავბრუნდებით და ყველაფერს გამოვასწორებთ. გასაგებია. ჯერჯერობით ყველაფერი რიგზეა. So that's been there since 2001. ეს ყუთი აქ 2001 წლიდან დევს. ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული აგდებს. აქ მოვდიოდი, როცა ბოისკაუტი ვიყავი. ვარსკვლავური ომები ხომ გაქვს ნანახი? დიახ. ხო, პატარა რომ ვიყავი, აქ მოვდიოდი და ვარსკვლავური ომების სათამაშო ფიგურები მომქონდა. სახში არ ტოვებდი, რომ არ მოეწყინათ. ზოგი ბავშვი დამცინოდა. სათამაშოებს ცეცხლში მიყრიდა. მართლა? ხო, მაშინ არ ვარჯიშობდი. მე ეს ადგილი ვიპოვე. აქ მოვდიოდი. გამით სათამაშოებს ამ ყუთში ვტოვებდი და დღისით უკან ვაბრუნებდი. სიამოვნებით ვნახავდი შენს ბავშვობას. გარწმუნებ, მაშინ ისეთი მაგარი არ ვიყავი, როგორც ახლა ვარ. რა? ასეა. კარგი? მინდა რაღაც გაჩვენო. მინდა. წამომყევი. ეს საუკეთესო სექსი იყო ჩემს ცხოვრებაში. არა და სექსი ბევრჯერ მქონია. ზუსტად იგივე თქვი ჩემს ქათმის კერძზეც. ეს საუკეთესო კერძი იყო ჩემს ცხოვრებაში. იცი რამდენი ხანია ამაზე მოცნებობ? შემოცნებებში ზღაპრულ პერსონაჟად იქეცი. იმ სიწმინდეთ, რომელიც ჩემს ცხოვრებას ძალიან აკლდა. ძალიან საყვარელი ხარ. ეს სიგიჟეთ მოგეჩვენება, მაგრამ მინდა რომ სიეტლში ჩემთან ერთად წამოხვიდე. რა? სიგიჟეა, მაგრამ მართლა მინდა. ჯერ შენ როგორც კი აქედან წახვალ, აღარ გემახსოვრები. არა, ასე არ არის. შენ რა იმავეს არ გრძნობ? ახლა სრულ ჭკუაზე არ ხარ. სრულ ჭკუაზე ვარ, დიდი ხანია ასე სწორად არ მიაზროვნია.
ასეთები გავლილი მაქვს. მაგრამ ჩემთან ერთად არა. გარწმუნებ ბევრჯერ გამომიცდია და იმას აქში აღარ ვარ რომ კიდევ ვცადო. ჩვენ ხომ ერთი ასაკის ვართ. შესანიშნავია. არაჩვეულებრივია. არ მჯერა. ყველაფერი რიგზეა. მოხარული ვარ რომ ეს მითხარი. ეს შეცდომა და შენ მართალი ხარ. მე გული გადაგიხსენი. შენ კი აზრზე მომიყვანე. დიდი მადლობა. ჯეფ, ახლა აზრზე მოვედი. მგონი არანორმალური ხარ. არანორმალური შენ ხარ, უარი რომ მითხარი. ხო, აქედან წადი. იცოდე ჩემი ნებით მივდივარ. აქ რატომ ზიხარ? რას მიშტერები ხარ ამ კომპიუტერს? ახალგაზრდა ბიჭი ხარ. შენ წინ მთელი სამყაროა გაშლილი. თხოვნა მაქვს. ეცადე კაცურად მოიქცე. წამომყევი და ერთად გიჟური ღამე გავატაროთ. მე ამისთვის მზად ვარ. მითხარი რომ შენ მზად ხარ, მითხარი. მზად ვარ. კაცური პასუხია. წამოდი. რამე სიგიჟე ჩავიდინოთ. აქ დამელოდე. კადილაკი თროდისმე გისეირნიათ? წავიდა. დალიეთ. მეტი სასმელი უნდა მეყიდა. კარგია, ბოლომდე. ეს ბიჭი ამაღა მიჟიმავებს, ის ჩემი საუკეთესო მეგობარია. არნო, ფული გადავხოდა იმ ზაღლიშვილს. თბილად ხარ? ეს ყველაფერი შენია? ხო, სექტემბრის შემდეგ ბოისკაუტები აქ აღარ მოდიან. ამიტომ მოვაწყე ასე აქაურობა. ჩემი მეორე სახლია. ხანდახან ამით აქ ვრჩები, გონების გასაწმენდად. კარგი. ეს შენთვის არის. რუკაზე ადგილები მომნიშნე, რომ ამ ბანაკს და სატვირთოს ადვილად მოაგნო. არ დაიკარგები. კარგი. ეს რა არის? გიტარა? არა, ამას ციტრა ქვია. დაკვრა იცი? არა, ძალიან ცუდად. მამა ჩემი უკრავდა კარგად. ბელინდასაც უყვარდა მუსიკა. ყოველთვის მინდოდა მისთვის რამე დამეკრა და ამიტომ სიმღერა მიუძღვენი. დაუკრავ. გთხოვ. არა, არ არის დასრულებული და არც ისე კარგი მოსასმენია. დაუკარი და მე შევაფასებ. კარგი. იცოდე მხოლოდ ნახევარი მაქვს დაწერილი, ასე რომ? მტკიცედ დადეგ. გაიმართე. თმა შეისწორე. საქმეს დროულად მორჩი. ამ დიდ მანქანაში ყველა ცდილობს გული გატკინოს და ფსკერისკენ გეკაჩება. შესაძლოა მე ვცდები და ყველაფერი ისეთია, როგორიც ჩანს. შესაძლოა მართალი ვარ და არის რაღაც, რისაც შეიძლება გწამდეს. ყველა საუბრობს ძილში. ისინი ბევრ საუბრობენ, მაგრამ სასარგებლოს არაფერს ამბობენ.
მაშინ ამბობენ სიმართლეს, როდესაც მე დამცინიან. როგორც ღამის მოჩვენებები. ყველა საუბრობს ძილში. რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. ზოგან შეცდომა დაუში. არა, ძალიან ლამაზი სიმღერაა. წრუობ. მართლა ძალიან ლამაზია. მადლობ. კარგი. კარგი. ხომ არ შეგწივდა? მენდე, უბრალოდ მენდე. აი ასე. ახლა გათბები. გათბი? დერეფანში რას აკეთებ? გოგოები ისევ აქ არიან? ხო, ისევ აქ არიან. ის გოგო ჯერ კიდევ აქ არის. შენ შედი. რას ნიშნავს მე შევიდე? ორივესთან არ მინდა. ის შენთვისაა. მე მზად არ ვარ, ყველაფერი რიგზეა, შენ შედი. შენ გეი ხარ? რა? არა? ამიტომ იქცევი ასე? არა. მართლა გეუბნები? არ განგში. ჰომოფობი არ ვარ. არა, ჯეფ. მე არ ვარ გეი. მაშინ იდეალური სიტუაციაა. ის გოგო არ მოგწონს? ისე ლაპარაკობ თითქოს ეს ადვილი იყოს. იმიტომ რომ ეს ადვილია. არა, ჯეფ. შეიძლება ეს ჩემთვის არის ადვილი, მაგრამ ჩემთვის არა. რატომ არა? იმიტომ რომ შენნაირი არ ვარ. შეგიდა რომ შემარცხინო და დამცინო. არა, არნო. მეგობარო. მართლა არ დაგცინი. ასეთი შესაძლებლობა შეიძლება აღარ გქონდეს. მთელი ცხოვრება 21 წლის ვერ იქნები. ამის პირობას გაძლევ. გესმის? დამიჯერე. არ ვიცი, საიდან უნდა დავიწყო. პირველ რიგში ეს პედოფილის სათვალე უნდა მოიხსნა. ეს საერთოდ აღარ ატარო. მანიაკს გავხარ. აი ეს გაიგეთე. გაგიჟება შეიძლება. ასე ნამდვილ კვლევას გავხარ. ახლა ფოტოს გადაგიღებ და გაჩვენებ რა მაგრად გამოიყურები. მფრინავს გავხარ. კარგი. ავიაგამანადგურებლის გამანადგურებელს გავხარ. ეს გაისწორე. ისე მოიქეცი თითქოს გამოცდილი მეკალთანე იყო, გაიგე? ყოველთვის ახალგაზრდა ხომ არ იქნები. ერთხელაც უკან მოიხედავ და აღმოაჩენ რომ უკვე კუანაბებერი ხარ. ახლა მიდი. საქმეს მიხედე. გახსოვდეს რომ ასეთი მომენტებისთვის ცხოვრობთ. გასაგებია. კლოუნო, წამოდი მოვწიოთ. გისმენ. ჯეფ, რა ჯანდაბა ხდება? ჯერ ადრეა, ბრიჯიტ. ვიცი, მე უკვე მუშაობ. შენ რით ხარ მან დაკავებული? მეც მუშაობ.
მოკლედ შენი ჩანაწერები გადავამოწმე მის ყოფილ შეყვარებულს უბედურ შემთხვევას რომ ემსხვერპლა ბელინდა სენტ სინგი ერქვა ხო ეგრეა რამე მოხდა ძალიან დაიგვიანე For those girls with შენი ქალებია ის გოგო ხომ გახსოვს ბელინდა შენი ბიჭი ვის გადასარჩენადაც მიდის მერე ის ცოცხალია და ჯანმრთელი აქედან 1 საათის სავალზე ცხოვრობს როგორ how? What do you mean? რაც გულისხმობ ბრიჯიტმა დაურეკა და ინტერვიუზე დაითანხმა გონი შენი მეგობარი მართლა შეშლილია Yeah, I know. ვიცი რომ შეშლილია ნამდვილი გიჟია He's completely ვიცი crazy. I know. ესე იგი So she's ის alive. გოგო Okay. ცოცხალია I want to do the interview. მას ინტერვიუს მე ჩამოვართმევ ძალიან კარგი დარწმუნებული ხარ რომ ეს გინდა დერიესი დიახ გამარჯობა გაგიმარჯოს მიხარია რომ გაგიცანი მეც ასევე შემობძანდი ჯერ არასდროს მიმიცია ინტერვიუ ის ანდერსონთან მუშაობდა ასე რესტორანს ერქვა სტუდენტობის დროს მეც იქ მუშაობდი ძალიან საყვარელი ბიჭი იყო ცოტა უჩვეულო სხვებს არ გავდა დიდხანს ხვდებოდით ერთმანეთს ვერ ვიტყვი რომ ერთმანეთს ხვდებოდით პაიმანი არ ქონიათ? ეს არ იყო პაიმანი. ის ისეთ ბიჭებს მიეკუთვნებოდა, ვიზეც იცი რომ მოსწამხარ. შენ კი კარგად, იმიტომ ექცევი რომ არაწყენინო. ისეთი არ ყოფილა, ვისაც ადვილად შემოუშვებ შენს ცხოვრებაში და დაუმეგობრდები. ის ცოტა უცნაური იყო. მგონი ყველას ყოლია ასეთი ნაცნობები, არა? უცნაური. მესმის და შემდეგ რა მოხდა? მასთან კიდევ გაქვთ ურთიერთობა? იმ დროს რობთან დავიწყე შეხვედრა. ის ჩემი ბოლო შეყვარებული იყო, სანამ ჩემ მომავალ ქმარს გავიცნობდი. შემდეგ კენეთი სამსახურიდან წავიდა. და ამის მერე რაღაც პერიოდი აღარ მინახა. მერე ის შემთხვევა მოხდა. რა შემთხვევა? კენეთი ჩემი შეყვარებულის სახლს დაეჯახა მანქანით. პირდაპირ სამზარეულოს პანჯარაში შეუვარდა. რობი დავარწმუნე, რომ არ ეჩივლა მისთვის. პოლიციას კი ვუთხარით, რომ ძღოლი გაიქცა. ამის მერე საერთოდ აღარ მინახავს. თქვენ მითხარით, რომ მას შეხვდით. როგორ არის? კარგად არის. მოგაცრავად. დერიეს. შეგიძლიათ ერთი წუთი დაგვითმოთ. ნუ გეშინიათ. კენეთ კალოუეზე უნდა გკითხოთ. ბოდიში ბიჭებო. ჩვენ ჟურნალისტები ვართ, ჟურნალ სიეტლიდან. ამ ბიჭეს სტატიას ვამზადებ და მის საქმიანობასთან კავშირი არ გვაქვს. რამე დააშავა? ის სამთავრობო დაწესებულების მეცნიერებს დაუკავშირდა და ბერკლიში მდებარე ნაწილაკების ამაჩქარებლით იყო დაინტერესებული. 2 წელია მას უთვალთვალებთ და მიგვაჩნია რომ ის ჯაშუშია. ის არ არის ჯაშუში. ის კოლორადოში დააკავეს, როდესაც ბირთვული ფიზიკის ლაბორატორიაში შეიბარა. ცოტა ხნის წინ კი აქ სამედიცინო ცენტრი გაქურდეს. აქედან რა წაიღეს? Are you sure it was რა იცით რომ მან გაქურდა? სამხილები გააქვთ? evidence? დიახ, დარწმუნებულები ვართ. ბოლო დროს სახლში აღარ გამოჩენილა. თუ სადმე ნახავთ, გთხოვთ შეგვატყობინოთ. რა თქმა უნდა. მადლობას გიხდით. მადლობა თქვენ. ისე თქვენი სტატია რაზეა? სტატია? უკვე აღარც კი ვიცი.
კარგად ხარ? დარწმუნებული ხარ? დიახ. გაიღვიძე მძინარებზე თუ ნახავო. კენეთ. კენეთ, შემოვდივარ. რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. დერიეს. აქ რას აკეთებ? ყველაფერი მზად მაქვს. მანქანა უკვე ადგილზეა. საღამოს 5 საათზე გავემგზავრებით. აქამდე როგორ მოაღწიე? ყველგან აგენტები არიან. მე ძლივს მოვედი. სალაპარაკო გვაქვს. გუშინდელზე? ვიცი. გუშინ რაც მოხდა, მოულოდნელი იყო. მესმის რომ ჩვენი სამუშაო ურთიერთობა ამით გართულდება, მაგრამ მოდი მთელი ყურადღება მისიაზე გადავიტანოთ. ეს ვისი სახლია? ჩემი მშობლებისგან მემკვიდრეობით მერგო. ლაზერები სად გაქვს? არ მაჩვენებ? შენს ხმას რა დაემართა? დროის მანქანა სად არის? დროის მანქანა სტარტის ადგილზეა. ო, როგორ არა? დერიეს. რას აკეთებ? იმ ხალხს ველაპარაკე შენ რომ გითვალთვალებენ. მითხრეს ლაზერები იმიტომ მოიპარე რომ ჯაშუში ხარ. გესმის? ძალიან კარგი. აჯობებს ასე ეგონოთ. ასე უკეთესია. ჩვენ ეს უფრო გვაწყობს. ბელინდასაც ვესაუბრე. რა? ხო, არა, შენ მასთან არ გისაუბრია. ვესაუბრე. მასთან სახლში ვიყავი. არა. არა. ამას რატომ აკეთებ? ცოცხალია? ცოცხალია? ძალიან კარგი. ეს იმას ნიშნავს, რომ მისიამ წარმატებით ჩაიარა. ჩვენ მას თავი გავართვით და უკან დაუბრუნდით. ეს აუცრებაა. მისმინა. შეგიძლიათ ჩემთან გოლახტელი იყო. მართლა ძალიან მომწონ ხარ. კარგი. საქმეც ესაა, ეს რთული მეცნიერებაა. ჩვენს twins არ შეუძლია ყველაფერი ადვილად აღიქვას. დროში მოგზაურობა შეუძლებელია, ეს ხომ სისულელია. შენ მე მომატყუე. მომისმინე. კიდევ რა მომატყუე? გთხოვ, მომისმინე. საღამოს 5 საათზე მოდი, სტარტის ადგილას. ხელს ჩაკიდებ და გაჩვენებ, როგორ შეიძლება დროში მოგზაურობა. ფუშენი. შევთანხმდით? დერიეს, ისინი აქ არიან. მოიცა? უკან აკართან დგანან. მოიცა, ეს ტიპი შენთან არის? შენ არა. შენ რა, ჩემ დასაცინად მოაწყვე ყველაფერი. არა, კენეთ. შენ არავინ დაგცინის. შენზე სტატიას ვამზადებ ჟურნალისტვის დერიეს. ჩვენ არ დაგცინით. გაეთრიეთ ჩემი სახლიდან. შენ მხარეს ვარ, გვინდა დაგეხმაროთ. მორჩა, დღეს აქ აღარ ვიქნები. მანდრა, მართლა აგო დროის მანქანა. Why do you make me do this? ამ ამბავში რატომ გამხვია? მე არაფერ შუაში ვარ, თავად გინდოდა მას სტატიის დაწერა. შენ ხომ ფეხებზე კიდია ეს სტატია. კენეთიც ფეხებზე კიდია. აქ შენი ძველი შეყვარებულისთვის ჩამოხვედი. ამას შეხედეთ, კარი ღია.
თავი არაფერს მიარდგათ. ვიცი ისინი რასაც ეძებდნენ. ეს რაღაც რეაქტიულ ძრავს გავს. ის აქ არ არის. დერიეს, ეს ნანახი გაქვს? ნეტავ რასაც ყოფდა. I don't know. არ ვიცი. ხომ არ გონიათ რომ დროის მანქანა მართლა ააგო? წარმოუდგენელია. ფეხი გამოადგი. დერიეს. გენეთ მაპატიე. მთელი ეს დრო თქვენ მე დამცინოდით. არა, I promise. ვიცავ. ხოლო სტატიის შესახებ ვიცრო, ეს სხვა ყველაფერი სიმართლეა. მართლა ასეთი ვარ. მაშინ მოდიათ. ერთად წავიდეთ. მისია შეიცვალა და ახლა შენი გულისთვის ვბრუნდები წარსულში. I'm going back for you now. All right. შემიგჯერა? You trust me? აქ მოდი. Come on. მოდი, Take my hand. ხელი ჩამკიდე. You know what I'm doing. ვიცი რასაც ვაკეთებ. Flip that switch. დაუშვი ბერგეტი. ქვემოთ ჩასწიე. სათხარ? წავედით. მიდით.
მარტო მოგზაურობა ჯობია თუ თანამგზავრთან ერთად. თუ თანამგზავრთან ერთად გადაწყობთ, მაშინ მოგიწევთ კომპრომისზე წასვლა, მაგრამ ეს ამათ ღირს. ავყვებით თუ არა ჩემს მოთხოვნებსა და აკრიტებებს, სანამ დროში ვიმოგზაურებ? რა თქმა უნდა. დამჭირდება თუ არა ვინმე, რომ საკუთარ თავში ეჭვი არ შემეპაროს და იმედი არ გამიქრეს? დამჭირდება ვინმე, ვინც მხარში დამიდგება და ჩემთან იქნება? დაგჭირდება? ნამდვილად დამჭირდება. Stand straight, fall back in line, comb your hair, get to work on time. Everyone in the big machine tries to break your heart and pull you underneath. Maybe I'm wrong and all that you get is what you see. Maybe I'm right and there's something out there to believe. Everybody's talking in their sleep. They push a lot of air around but don't say much of anything, except when they're laughing like some ghosts under a sheet. Everybody's talking in their sleep. Watch out, get back in line. They trip you up, it happens every time. Way down, it's just a big machine. It can break apart like anything. Maybe I'm wrong and all that you get is what you see. Maybe I'm right and there's something out there to believe. Everybody's talking in their sleep. They push a lot of air around but don't say much of anything, except when they're laughing like some ghosts under a sheet. Everybody's talking in their sleep. Na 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 hey, na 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 hey, na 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 hey, na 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 hey.
To protect and surge. Hey! Upgrading! I got the job. Somebody call for Surge? Super Surge! Ah! Protect and surge! Let's party! Surge and destroy. Drink up! Yo, dude! Power surge! I got the juice. Surging rage! Super Surge! Protect and surge!
Surge! Surging rage! Surge, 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 surge! Go, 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 go! Juice! Let's party! Drink up! Bruh. Feel the surge! Hey! Somebody call for Surge!